დღევანდელი ღონისძიების შესახებ რომ გითხრათ, რა ძირითად მიმართულებებზე იყო საუბარი და რა ძირითადი პროექტები შეგიძლიათ გამოყოთ, რომელიც თქვენი მერობის პერიოდში განხორციელდება? Ну, პირველ რიგში ვიტყოდი იმით, რომ იცით თქვენ ალბათ ახსოვს ყველას 2017 წლის ის თვენახევარი, როდესაც უფლებამოსილება შეუდექი, მოხდა პრობლემების იდენტიფიცირება, შემდგომ ამისა მოხდა ამ პრობლემების ბიუჯეტურად დალაგება, პროექტების შეძენა და შესაბამისი თანხების მოძიება, რომ აღნიშნული გამოწვევებისთვის რუსთავს ეპასუხა და ეს პროექტები, რომელიც შეეხება, ვთქვათ, დავიწყებით, რომ დღეს ჩვენ პრობლემა არ გვაქვს, რომ სკოლამდელი აღზრდის დაწესებულება მოემსახუროს ნებისმიერ რუსთაველს. Დღეს ჩვენ პრობლემა არ გვაქვს, რომ ღვარცოფულმა ნაკადებმა ქალაქს იმხელა ზარალი მიაყენოს, რამოდენიმე მილიონი ზარალი მიაყენოს, როგორც აქამდე აყენებდა. Ჩვენ გვაქვს გამართული საგზაო ინფრასტრუქტურა და ავტოსატრანსპორტო სქემა, რომელიც ქალაქში ახალი სტანდარტებით ემსახურება ავტობუსებზე მოგზაუბარი ჩვენს მოქალაქეებს. Ჩვენ გვაქვს უფრო მეტად კეთილმოწყობილი ეზოები და საერთო სივრცეები ქალაქში, სკვერები, რომელიც კარგ საზოგადოებრივ თავშეყრის ადგილად იქცა და რა თქმა უნდა კიდევ ერთი მნიშვნელოვანი პროექტი, რომელსაც სპორტის სასახლე ჰქვია და რომ მშენებლობას დაიწყო და დასრულდება 2022 წელს. Რა გიამაყებათ ყველაზე მეტად უშუალოდ, რაც თქვენი ავტორობით გაკეთდა? აი, როგორ ფიქრობთ, რომელია მთავარი პროექტი, თუ შეგიძლიათ გამოყოთ, რომელზეც მაგალითად რუსთაველები იტყვენ, რომ აი ეს კონკრეტულად ირაკლი ტაბაყუას მერობის პერიოდში არის გაკეთებული? რთული ამის პასუხის გაცემა, იმიტომ რომ ეს უფრო საზოგადოებამ უფრო უნდა შეაფასოს და საზოგადოებამ უნდა თქვას, იმიტომ რომ პროექტები მრავალფეროვანი იყო, მნიშვნელოვანი იყო. Მიამაყება ალბათ ის, რომ ვარ რუსთაველი და მიამაყება ალბათ ის, რომ ვემსახურე ჩემ ქალაქს და მიამაყება ის, რომ ჩემი ქალაქი და ჩემი ქალაქში მაცხოვრებლები უფრო მეტად შემიყვარდა. ვისაუბრეთ იმაზე, რა გაკეთდა, თუმცა ალბათ არის ისეთი რამ, რაც ვერ გაკეთდა, ხომ? თუ არის ისეთი გამოწვევა, რომელზეც პირადად თქვენ ფიქრობთ, რომ ამ გამოწვევას ირაკლი ტაბაყუამ ვერ უპასუხა და ისეთი სირთულე, რომელიც დაუშვათ, ფიქრობთ, რომ ვერ დაწყდა? Სირთულეების იდენტიფიცირება, რაც მოხდა დღეს ეს პრიორიტეტულ დოკუმენტებში და ხალხის გამოკითხვითაც აღარ ჩანს, მეხვდით. Ანუ იყო პრობლემა ბავშვების ბაღში მიღების, იყო პრობლემა წყალარინების სისტემა, იყო სანიაღურე სისტემის პრობლემა, ანუ სხვა მნიშვნელობის პრობლემები იყო. იყო ინვესტიციების პრობლემა, ახალი საცხოვრებელი ფონდის პრობლემა, იყო იგივე უმუშევრობის პრობლემა, რომელმაც მნიშვნელოვანი კლება განიცადა. Მაგრამ ეხა ქალაქისთვის ამ 4 წლის განმავლობაში სხვა ისეთი პრიორიტეტები გაჩნდა, რომელსაც მე ვფიქრობ 2022 წლის ბიუჯეტიც და ახალი მერის ხედვაც თანხვედრაშია იმ პრობლემებთან, რაც ქალაქს ჭირდა. ზუსტად ისე მოხდა იმ ახალი ბიუჯეტის ფორმულება, რომ იმ ახალ გამოწვევებს და იმ პრობლემებს უპასუხობს. Ეს არის გამოწვევები, რასთან ბრძოლაც მოუწევს ნინო ლაცაბიძე. ეს არის და ისევ და ისევ რჩება ეკოლოგია, ეს არის ლიუტების პროგრამა და ეს არის საცხოვრებელი კორპუსების გამაგრების მიმართულება და რა თქმა უნდა სოციალური მიმართულება. ამ მხრივ მე ვფიქრობ, რომ ძალიან კარგად, სწორად, პრიორიტეტულად მოხდა როგორც თანხების მობილიზება, ასევე პროექტების მომავალში განხორციელების ეტაპის გავლა. Უბრალოდ რამე ისეთი, რაზეც აი ადამიანურად თქვენ შეიძლება გული გწყდებოდეთ ან ნანობდეთ რაღაც კონკრეტულ გადაწყვეტილებას, რომელიც მიგიღეთ, თუ არის ისეთი რამე, თუ გახსენდებათ და თუ იქნებით ჩვენს მაყურებელთან გული? Რა ვიცი, ეხლა ამ წუთას ვარ, ვერ გეტყვით ეგეთ რაღაც, ეხლა სხვა ემოციაში ვარ, სწორად გამიგეთ, იმიტომ რომ დაწყებას და დასასრულსაც აქ ალბათ ესეთი მედლის ორი მხარე, მიხვდეთ, და ეხლა ამ წუთში ესე ალბათ მოგვიწევს კიდე ჩვენ შეხვედრა, ალბათ ან გადაცემაში, ან იმაში, და იქ ალბათ უფრო სხვა ემოციაზე, სხვა უფრო ესე ვთქვათ დაწყნარებულ დაწყნარებულ. როგორ გააგრძელებს საქმიანობას ირაკლი ტაბაყუა სადმინისტრო? ირაკლი ტაბაყუა ჯერ ისვენებს, რომ ოჯახს, შვილებს, შვილიშვილებს ცოტა მეტი ყურადღება დაუთმო აი ამ პერიოდში, რაც მათ მოვაკელი, მართლა მოვაკელი. და ალბათ მაგას უფრო უნანო, რომ ყველაზე ნაკლები ყურადღება ჩემ ოჯახს მივაქცია ამ კუთხით და მინდა რომ რაღაც შევოს, რა, ალბათ ყველაზე დამნაშავე ჩემ ოჯახთან და ჩემ ოჯახის წევრებთან ვარ, იმიტომ რომ ის ყურადღება
maximalurat muoqvat mat. Rasisurat Nino Latsabidze. Nino Latsabidzes usuroeb ai zustat im damokidebulebas, rats mas khalaktan gaachnia, rasiqvarulis. Ai iseti tsarmatebuli qopiliqos misi moqvatseoba, ai es 4 tsqlian moqvatseoba, rogori სიყვარულითაც და როგორი ენთუზიაზმსაც ის ქალაქის აღშენებლობაში ჩაერთო და როგორი დამოკიდებულებაც აქვს მის ამ ქალაქის მიმართ. რას ეტყოდით რუსთაველებს? რუსთაველებს ვეტყოდი იმას, რომ ჩვენი გასაკეთებელი საქმე ჩვენ უნდა გავაკეთოთ. ბახშიც, სკოლაშიც და სამსახურშიც. ჩვენ ვქნით მომავალს და ჩვენზეა დამოკიდებული თითოეულ ჩვენს ნაფიგრძე საზრუნავზე ნამოქმედარზე უნდა ვიყოთ პასუხისგებლები და ამიტომ დიდი იმედი მაქვს რომ რუსთაველები ამას შეძლებენ და ამ გამოწვევას თავს გაართვან, იმიტომ რომ დიდარია კულტურით, დიდარია განათლებით, დიდარია ურთიერთობით და რა თქმა უნდა მეგობრობით და ამ ქალაქს და ამ ქალაქის მოსახლეობას ეს შეუძლია. მე იმედებით ყველა რუსთაველებს.